Ხოჩი სილამაზის კონკურსი მის ფოთი 2014 ჩატარდა. Მასში მონაწილეობა 12 და 15 წლამდე ასაკის გოგონებმა მიიღეს. Რამდენიმე კონკურსანტი მაყურებლის წინაშე სასიმღერო და საცეკვაო ნომრითაც წარსდგა. 12 წლამდე გოგონათა შორის მის ფოთი 2014-ის ტიტული მარიამ იოსავამ მოიპოვა. Უფროს გოგონებს შორის კი ნინო სულაკაძემ. Ნამდვილად არ ველოდი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი კონკურენტები ვყავდა და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ემოცია, რასაც კიდე სიტყვებითაც ვერ გამოვხატავ ისე რა. ახაც კიდე შოკში. მე ძალიან ბედნიერი ვარ, ეს იყო ჩემთვის მოულოდნელი სიხარული და ჩემ სიხარულ სიტყვებით აღარ გამომხატა. ხარული ვარ რომ გავედი მე ვიცე პირველ ადგილზე, ანუ მეორე ადგილზე და ნამდვილად არ ვედი ამ ვალროლდი ამ ჩემ წარმატებას. ჟიურიმ სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულებიც გამოავლინა. ძალიან მომეწონა ჟიურის გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა ვეთანხმებოდი ყველანაირი სტანდარტებს, რა თქმა უნდა პირველი ადგილი ვინც აიღო, ძალიან გაგვიჭირდა ესეთი ლამაზი გოგოები ყო, მაგრამ საკმაოდ სტანდარტული გახლავთ დღევანდელი მის ფოთი და ანუ ეს გამგზავრება ბულგარეთში სხვადასხვა მოდის პიროულებზე და რა თქმა უნდა მას დაენიშნება ყველანაირ სტუდიოებში გადაღება. კმაყოფილი ვარ დღევანდელ დღეს როგორ ჩაიარა ლამაზი გოგოები ყავს ფოთს, არც ერთი ჟიური, არც ერთი მონაწილე არ დატოვა ყოფილი ყოლას გადაცესიგელები ჩვენდანაც გადავეცით ვაშინგტონ ჯორჯიადან სიმპათიის დიპლომი და ასევე სხვადასხვა საჩუქრები. კონკურსი სამოდელო სააგენტო გიოს ორგანიზებით მოაწყო. ყველა კონკურსანტს საჩუქრად ბულგარეთის აგზური გადაეცა, რომელსაც 50%-ით თავად სააგენტო დააფინანსებს.